დავით ბაქრაძემ კახეთის რამდენიმე რაიონში დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. საგარეჯოში-გია ჩალათაშვილი, სიღნაღში ლევან ბეჟაშვილი, გურჯაანში გიორგი ღვინიაშვილი და ლაგოდეხში გიორგი გოზალიშვილი. პარლამენტის თავმჯდომარემ ადგილობრივებთან ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა და განაცხადა, რომ მათი მაჟორიტარობის კანდიდატები საკუთარი რაიონების პრობლემებს კარგად იცნობენ და მზად არიან არჩევის შემთხვევაში მეტი სარგებელი მოუტანონ მოსახლეობას. დღეს წარადგინეთ მაჟორიტარობის კანდიდატები კახეთის 4 რაიონში, კერძოდ საგარეჯოში, გურჯაანში, ლაგოდეხში და სიღნაღში. ყველა ამ რაიონში არჩევის კრიტერიუმი იყო თავარი, რომ ჩვენმა წარდგენილმა კანდიდატებმა ყველგან უნდა იცოდნენ ადგილობრივი პრობლემები, უნდა ესმოდეთ ხალხის გაჭირვება, უნდა იცოდნენ რა არის გასაკეთებელი მათ რაიონებში და კახეთში ზოგადად და უნდა შეეძლოთ საქმის გაკეთება. სიღნაღში ჭირდება რეაბილიტაციის პროცესის გაგრძელება, ქალაქსნოს ჭირდება ის, რომ მან დაიბრუნოს საოჭო სამრეწველო ფუნქცია და ქალაქში მოწესრიგდეს კომუნიკაციები, წყალგაყვანილობა, გზები და ასე შემდეგ. ჩვენ სოფლებს ჭირდება გაზი, წყალი, სხვა კომუნიკაციები, ამიტომ ჩვენ ვიმუშავებთ, მუხშავ ხოლოდ იმისათვის, რაც შეიძლება მეტი სარგებელი ნახოს ჩვენ მოსახლეობამ.